კრემლი გადავიდა თავისი ჭეშმარიტი ზრახობის პრაქტიკულ რეალიზაციაზე. რუსეთი ზრდის თავის სამხედრო პოტენციალს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რითაც კიდევ ერთხელ უხეშად არღვევს საერთაშორისო სამართლის საყოველთაოდ აღიარებულ ნორმებსა და პრინციპებს და საკუთარ საერთაშორისო ვალდებულებებს. ნათქვამია საქართველოს საგარეო უწყების ვებგვერდზე გამოქვეყნებულ კომენტარში რუსეთის ფედერალური უშიშროების სამსახურის სასაზღვრო სამართლოს უფროსის მოადგილის ოლეგ ფროლოვის გამონათქვამის შესახებ. საქართველოს საგარეო უწყება აღნიშნავს, რომ საერთაშორისო სამართალი არ იცნობს ცნებას აფხაზეთის ტერიტორიული წყლები ან აფხაზეთის საზღვაო სივრცე. აქედან გამომდინარე რუსეთის ფედერაციის ეს ქმედება კვალიფიცირდება როგორც მეკობრეობა და მიზნად ისახავს სუვერენული სახელმწიფოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე საოკუპაციო სამხედრო კონტინგენტის გაძლიერებას. სასაზღვრო დაცვის კატარღების ოჩამჩირის საზღვაო აკვატორიაში განთავსება კიდევ უფრო ზრდის რუსეთის მხრიდან საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო პროვოკაციების საშიშროებას. ეს ქმედება საფრთხეს უქმნის მშვიდობასა და სტაბილურობას არამხოლოდ სამხრეთ კავკასიის რეგიონში, არამედ მთელი შავი ზღვის რეგიონსა და მის მიმდებარე ქვეყნებში, აცხადებს საქართველოს საგარეო უწყება.